Დავიდო ეჭვის დამსახურება ის რომ ესეთი ლამაზი როლი შემიქმნა ძალიან განსხვავებული ერთმანეთისგან ხასიათით და ჩემთვის როგორც მსახიობისთვის და მომღერლისთვის ძალიან საინტერესო იყო მისი ესე იგი ორმაგი ხასიათის ასე ვთქვათ გადმოცემა. გაიქცა ულამაზესი და შედგა გაათმოდა გახსნა ულამაზესმა მუსიკოსებმა რომელიც შეიძლება სიყვარულით ითვათი და იმის სიყვარულით რომ შედგეს ყველაფერი ლამაზი და კარგი შვილის განწყობა ძალიან დიდი როგორც კი დაიწყო ეს სპექტაკლი და ხალხმა ესეთ ამიტომ ჩავთვალეთ რომ მოგვეცა საშუალება ის გაგვეკეთებია ისიც გაგვეკეთება შეიძლება არც კი დიდი ხნის ნატურა ამიხსნა და თან ახლომაზანი და ახლომაზანი ასეთ ხალხით და ასეთ სივრცეში მე არ წარმოვიდგენდი რომ ეს მეცნიერება მოხდება ჩემს ძალიან